მა პოლიტიკოსმა, ვაი პოლიტიკოსმა, ეს ახა პოლიტიკოსობა მე არ ვიცი ხა, როგორ ჩვენთან ესე იგი გზავრები გადაყავს ეგრეთ წოდებულ, აი ტაქსისტებს და არავითარი ლიცენზია არ ჭირდება, ისე ამ ლიცენზია არავითარი ექსპერტობას არ ჭირდება, დაირქვეს ეს ექსპერტები და ეხა თვლიან რომ აი ზახაროვას განცხადებები რაღაცით იყო ნაკარნახევი იმ კუთხით რომ რაღაც საფრთხე ეგზნო რუსეთმა თითქოს ჩვენი ნატოსკენ სტრაფაზე. ამ დროს არავითარი საფრთხე არ არის, მორიდ იმედგაცრუება იყო, არავითარი დაპირება არ ყოფილა და უნდა ვთქვათ რომ რუსეთის ხელისუფლების მხრიდან ეს პირველი და ბოლო არ ყოფილა ეს განცხადება დიალოგთან დაკავშირებით. როდესაც ქართული ოცნება ხელისუფლებაში მოვიდა, პუტინმა მაშინვე გააკეთა განცხადება საქართველოს ხელისუფლების მიმართ, რომელიც საკმაოდ ისეთი დადებითი იყო ჩვენთვის. У меня лично изменилось отношение к действующему грузинскому руководству. К грузинскому народу не изменилось. Оно как было добрым и самым благожелательным, так и осталось. შემდგომ იყო ასევე მისი პოზიცია და მისი გადაწყვეტილება, რათა კარასინიაბაშიძის გარკვეული ფორმატი ყოფილიყო და აი ამ კუთხით თანამშრომლობა მომხდარიყო რუსეთ-საქართველოს შორის. ჩვენ დადებით სიგნალებს ვხედავთ ქართული ხელისუფლების მხრიდან. მართალია ეს მოკრძალებული სიგნალებია, მაგრამ მაინც გასათვალისწინებელია. იმ ფაქტს რომ დანიშნულია საგანგებო წარმომადგენელი რუსეთთან ურთიერთობის რეგულირების საკითხში, ჩვენ ამას არამარტო ხედავთ, არამედ მივესალმებით და შესაბამისადაც უპასუხეთ, რადგან სხვა შემთხვევაში კარასინთან მისი შეხვედრა არ შედგებოდა. შემდგომ იყო ოლიმპიურ თამაშებზე ასევე მორიგი ისეთი დადებითი იმპულსები და საქართველოს პრეზიდენტ მარგველაშვილთან გარკვეული შეხვედრის სურვილიც, რომელიც მან დააფიქსირა სოჩი. უნდება. ამიტომ ოლიმპიური თამაშები უკვე არის პლუსი. ეს ხელს უწყობს საქართველოსთან ურთიერთობის დამყარებას. ასე რომ გვიხარია და წარმატებებს უსრულებ ქართველ სპორტსმენებს. ისინი ყოველთვის კარგად გამოდიან ზაფხულის თამაშებზე. განსაკუთრებით ჩემს საყვარელ სახეობად ძიუდოში. საქართველოს ნაკრები აქ ერთ-ერთი მსოფლიო ლიდერია. იმედი მაქვს ქართველი სპორტსმენები აქაც თავს გამოიჩენენ. შეხვდებით საქართველოს პრეზიდენტს, თუ ის მოისურვებს რატომაც არა. აი როდ სასაცილო არის ეხა მისი ბოლო ეს ფრაზა, თუ მოისურვებს, ესე იგი ამხელა დერჟავა, რომელსაც ოკუპირებული აქვს ტერიტორია, ჩვენ უნდა ვეხვეწებოდეთ შეხვედრა და თუ მოისურვებს საქართველოს პრეზიდენტი. ასევე მისი საკმაოდ ისეთი თბილი სიტყვები ჩვენი ხალხის მიმართ, პატრიარქის მიმართ, რომელმაც საკმაოდ დიდი რეზონანსი გამოიწვია ქვეყანაში. Мы вообще готовы к сотрудничеству с Грузией. Мы хотим восстановления отношений с Грузией. Мы относимся к Грузии очень тепло. Мы очень близкие народы с грузинами. И вот вы здесь живете, да, вы имеете гражданство, но сколько грузин живет в России, и достижениями которых Россия гордится, как достижениями своих граждан. Я же не буду вспоминать про войну 1819 года, да, и мы знаем, кого я имею в виду, но и в советский период, и сейчас тоже. Поэтому культура очень нам близка. В общем, очень многое нас связывает. Я уже не говорю о чисто духовной стороне, религиозной стороне дела. Я встречался с католикосом, с Филипп Старым. Да. Он очень добрый человек, и он настоящий грузин, конечно, понимаете, он секунды не было, чтобы он не говорил об интересах Грузии и грузинского народа. Но он делает все так мудро, мягко, спокойно. Вот. Вы знаете, что мы приняли решение о допуске грузинских товаров на российский рынок. Мы понимаем, что это важно. Может быть, это не ключевой вопрос, но все-таки это важно для Грузии, для ее экономики. Мы будем и дальше действовать в этом направлении. სიმართლე რომ გითხრათ, აი ესეთი თბილი სიტყვები ჩვენი ხელისუფლებიდან არ გვესმის პატრიარქის და ქართული ხალხის მიმართ. ძირითადად საქართველოს პოლიტიკის ესტაბლიშმენტი ლაპარაკობს, რომ ჩვენ ვართ უარგისიერი, ჩვენ ვართ არაფრის მაგნისი, ქართული ხალხი ცუდია, პატრიარქზე ხო თქვენი კარგათი ძით რა შეტევებია და ხელისუფლება, რომელსაც სურს საქართველოსთან ურთიერთობების აღდგენა, ნორმალიზება, ლაპარაკობს აღმატებულ ტონალობაში საქართველოზე. ასევე რუსეთის პრეზიდენტის ინიციატივა იყო
რომ უვიზო მიმოსვლა გაუქმებული იყოს საერთოდ საქართველოსთან. Не исключаю безвизового возвращения. Аргамурисхав увизо режимის შემოღება საქართველოს მოქალაქეებისთვის. ამისთვის არსებობს ყველანაირი საფუძველი და მithumedes გვესმის გარკვეული სიგნალები ცალკეული მართული სტრუქტურების მხრიდან საქართველოსში. აი თითქოს ამით უნდა დამთავრებულიყო, ანუ უვიზო მიმოსვლა უნდა ყოფილიყო საქართველოს რუსეთ შორის, მაგრამ ხდება რა? საქართველოს პარლამენტის ვიცესპიკერი თამარ ჩუგოშვილი აკეთებს შოკის მომგრივ განცხადებას. ფიქრობთ რომ რუსეთმა შესაძლოა კვლავ განაცხადოს რომ მზად არის საქართველოსთვის ვიზების გამარტივების ასე ვთქვათ პროცესის დასაწყებად და როგორი პასუხი ექნება საქართველოს ხელისუფლებას? მე ვერ გეტყვით რუსეთმა რა შეიძლება განაცხადოს, ზოგადად ესეთი რაღაცა გარკვეული პროვოკაციული ნაბიჯები სიურპრიზი არ არის ხოლმე და ჩვენ სწორედ აი ამ ასეთი ნაბიჯების მინიმიზაციას ვცდილობთ ყოველთვის. არ ვიცი თუ დადგება. თურმე უვიზო მიმოსვლის შემოთავაზება ყოფილა პროვოკაციული ნაბიჯი რუსეთის მხრიდან. ჩვენ, რომელსაც მილიონამდე მეტი ყავს იქ საქართველოს, ზოგი მოქალაქე, ზოგი მოქალაქეების ამქონე პირი და ისედაც უვიზო მიმოსვლა თქვენ კარგად მოიხსენება დაკავშირებულია პროდუქციის გასაღებასთან, იქ 1000 ბიუროკრატის მოხსნასთან, პარლამენტის ვიცესპიკერი აცხადებს, რომ თურმე ეს არის პროვოკაციული ნაბიჯი. აი მე ხლა ცოტა არ იყოს გაკურვებული ხარ. მე ხა იმიტომ წარმოგიდგინეს ეს კრებული პუტინის განცხადებებისა, რომ აქ ეხა ყველა ვერ ჩაეტია. იგივე განცხადება იყო მაგალითად პრიმაკოვის დაბადების დღეზე, სადაც პუტინმა ასეთი განცხადება გააკეთა, რომ აფხაზეთი და სამაჩაბლო რატომაც არა საქართველოს შემადგენლობაში. როდესაც ასეთი სიგნალები მიდის და ჩვენ შეხვედრაზე არ მივდივარ და ვამბობთ, რომ გავსოთ მარგოლაშვილის მთიანი ფრაზა, რომ ჩვენ დასავლელ პარტნიორებს შევეკითხებით, ეს ყველაფერი ნათესფეს იმას, რომ ჩვენ მართლა არც ტერიტორი ფუნქციონობის აღდგენა არ გვინდა. ჩვენ გვინდა სადგისის ფუნქცია გონდეს, რომ უჩხლიტოთ რუსოთს, ვაგინოთ, მერე იქიდან ხდება რაღაცა გარკვეული ზომების მიღება. ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ, აი საქართველოს ჩვენ რო ვიყოთ რუსეთის მდგომარეობაში და იმათ რო გქონდეთ ან ყველაფერი უკუღმარო იყოს. აი ამდენ ხვეწნას დაუწებდით ქვეყანას, იმ ქვეყანას, რომელსაც სურს დააყენოს რაკეთ საწინააღმდეგო სისტემა ნატოსი, რათა შემდგომ ამით პრობლემა შეუქმნას უსაფრთხოებას. ეხლა ნატო რომ კარგად მოგეხსენებათ, ჯერ კიდევ ადრე საბჭოთა კავშირის წინააღმდეგ შეიქმნა და ეხლა კიდევ რუსეთის წინააღმდეგ არის, ეს ხომ ფაქტია. ეხლა ვიღაცას გონია ნატოში რაღაცა სიყვარულის ბუშტები უსკდებათ რუსეთზე და რაღაცა სხვანაირი განზრახვები აქვთ, ხო? და ბოლოს და ბოლოს ჩვენი თუ არ გჯერათ ამ საზოგადოების საქართველოს პატრიარქს მაინც დაუჯერეთ, რომელიც აი ამ განცხადებებს პუტინის და რუსეთის ხელისუფლების და სათანადოდ აფასებს. უნდა გითხრათ, ურთიერთობა რუსეთსა და საქართველოს შორის იყო და მუდამ იქნება ძმური და მეგობრული. რუსეთი და საქართველო როგორც ძმები ისე იყვნენ წარსულში, მაგრამ ალბათ მიღაზას შესურდა ჩვენი კარგად ყოფნა და ხელოვნურად შექმნა ტროპა. მე მქონდა შეხვედრა მის აღმოფხვრებასთან რუსეთის ფედერაციის პრეზიდენტთან ბატონ ვლადიმერ პუტინთან. მე ადრეც მქონდა შეხვედრა, მქონდა შეხვედრა, მაგრამ ის სიტყვა, ის ურადღება, რითაც ეს გამოიჩინა პრეზიდენტმა პუტინმა, ეს იყო განსაკუთრებული და იმედის მომცველი. მე ფიქრობ, რომ ეს არის ის პიროვნება, ის ბრძენი პიროვნება, რომელიც
აუცილებლად გამოასწორებს სიტუაციას საქართველოში და გამთლიანდება საქართველო. აი, ბოლო ერთ-ერთი ფრაზა დავამახსოვრდა პატრიარქის განცხადებიდან, რომ ვიღაცა შეშურდა ჩვენი კეთილმეზობლური ურთიერთობის და შეგნებულად შეიტანა გარკვეული ეს დაპირისპირების ელემენტიო და აი, ხა ბატონო თამა